მოგესალმებით, ძვირფას მეგობრებო, ამ ვიდეოში ხილავთ ზიქალინგის შემდეგ let's play-ს. ძალიან ბევრი ითხოვდა, სხვათა შორის დადედატეო. მე იმიტომ არ ვიღებდი ესე იგი ზიქალინგს, რომ ვერ ვთამაშობ. თქვენ თვითონაც ნახავთ, აი ხა. Ну, რა თქმა უნდა, წავაგებ, მაგრამ მაინც ვიღებ. Да, მოდი, მაინც ვეცდები რომ მოვიგო. გავაკეთებ პირველ რიგში, მოიცა, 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 შუბი, შუბი გვინდა. ანუ შუბს აქვს უფრო მეტი დაკლებული, ისა რა ქვია, დემეიჯი. ანუ დარტყმის დროს უფრო მეტს აკლებს, ვიდრე სხვანივთები და აიქით ვიღაცა არის თუ მომეჩვენა. ვიღაცა ნამდვილად აი აქ. არა, მომეჩვენა. მომეჩვენა. კარგი, ახლა წავალ. ვიპოვი რამე სახლს, რომელიც აი აქით არის, კი ზევით ერთი სახლია, მაგრამ იქ ვიცი უეჭველი ვიღაც დამხვდება, ასე რომ უნდა მოვემზადოთ, მაგრამ ნივთებიც არ მაქვს, არც ფანკები რომ გავაკეთო რამე. ასე რომ აი ესე ერთი შუბით მივალ და შევეცდები რომ მოკლა. აი აქ როგორც ვიცი, უფრო სწორედ და ნუ უკვე დავიმახსოვრე, აი აქ ჩდება ერთი მოთამაშე და ყოველთვის მოდის ხოლმე აი ამ სახლისკენ და წესით აი ამ სახლში უნდა იყოს ყველაფერი გახსნილია, როგორც ხედავთ. და პირველ სართულზე არავინ არ არის, მეორეზე ვნახოთ თუ არა და მე იქით არის. ესე იგი გამოქვაბული და აი აქ არის. მოიცა აი აი. ქვამესროლა. რაო ჯიგარო. რაო. რაო, რა გინდა? რა გინდა? აჰა, ცოტა დავამუღამე, ხო იცით? ე, აუ ეს ის ელექსირი გაიკეთა. დაიცა? არა, ვერ დავეწევი ვერანაირად. შო, ანუ ამან გაიკეთა ის ექსპლოსივ რანს ქვია და ანუ მოკლედ ამ ელექსირის დახმარებით ძალიან სწრაფად დარბის კაცი, როგორც ხედავთ აი ხა. ვერ დავეწევი ვერანაირად. საჩევარდა ე, მე მგონი ბუჩქებში გაჩერდა. არა, არა, ასევით გაიქცა. Ну ხო, რა, აი ეს ერთი უეჭველი მოკლული მყავდა, აი ეს შპრიცი რო არ ქონოდა, მაგრამ რას ვიზავთ, ვიღაცამ ხო უნდა გამო ვიღაც, ოპა, ვიღაც ხო უნდა გამოხტესო. ვერ მოკლავთ, ან კიდე თვითონ კლავენ ხოლმე და ოპა, არბალეტი მეგობრებო. ხო, კიდევ ზიქალინგში დაამატეს აი ეს ახალი რაღაცა, მიზანი აქვს ყველანაირ იმას, რა ქვია, სასროლ ნივთს მშვილცაც. ოპა, ოპა. ოპა, მოდეაკ. ე, ე, ვის და ეი, ამას უყურე. რა გინდა ბიჭო? რა გინდა? მოდი აქ. ვაიმე, ტყუები აღარ არის. აუ, არა, რა, ესე სულ როგორ უნდა მასტრებდნენ, გაიქცავსიო. სად არის? ნახე, საჩახტა ტიპი, აი რა. სიცოცხლე მოვიმატოთ და წავალ. აი ეს სუესე მომდის ხოლმე მეგობრებო, აი როგორც გითხარით, ეხაც წესთ მოკლული უნდა ყოფილიყო, მკვდარი უფრო სწორედ. და აი ეს ადვილად გამექცა, ეს უნდა უსო. აქ კიდე რო ჩახტა ნეტა სიცოცხლე არ დააკლდა? კიდე აკლდებოდა, მაგრამ იმდენი არა რომ მომკვდარიყო და წავა ეხა მოიმატებს სიცოცხლეს და გამოჩდება. უი, მოიცადეთ, მოიცადეთ, მოიცადეთ. არბალეტზე ტყუების გაკეთება თუ შეიძლება. კი, აი, აი ხისგან შეგვიძლია არბალეტის ტყუები გავამზადოთ და მოგვემატება. აჰა, მოდი ახლა ხე ავიღოთ რამდენიმე და არბალეტზე ტყუები დავამზადოთ და მოწინააღმდეგესაც ადვილად მოვკლავთ. აჰა, ტყუები მომეცი. ე, ე, ტყუები მინდა რომ გააკეთო. ხა, მიდი. აჰა, ტყუებსაც დავამზადებთ ახლა, ანუ თვითონ დამზადებაზე გვართმევს. ოპა, რა გააკეთე. ეს დავაგდოთ აქ. დავაგდოთ. აჰა, всё, მეტის გაკეთება არ შეგვიძლია, როგორც მეხვდით, იმიტომ რომ ხელში მაღებინებს შემდეგ კიდევ რა ვაწვევი, ანუ რა. და როგორც მივხვდი, აი ხა ის უნამუსო უნდა იყოს სადღაც აი აქ. სადღაც კი არა, აი აქ უნდა იყოს. ჩავიდეთ, ნახოთ მაინც ჩვენი რა მიდის. აქ არავინ არ არის, ქვევით ნახოთ. ქვევით. აი აი. აქიდან გაიქცა, როგორც ხვდები. მაგრამ სად არის? სად არის ჯიგარი? იქიდან გაზი გამოუშვეს უკვე? არა, ჯერ გაზი არ უნდა გამოუშვეს. მოდი ფანკები ავიღოთ და წავედით დავიძრათ სადღაც. ოპა, აი აი აი. ეს უნდა მუსო, ბიჭო, ხორ დავიჭირე, ვერ მოვკალი კაცო. მოდი. აცდა. გამოდი, გამოდი, სადა ხარ, ნოდარი. ა. აი აი.
დაიცა, დაიცა, ვერ ხედავ კარგად. აპა, ავაცილე კიდევ. აი, მოდი ცოტა მივახლოვდეთ. Da, შემდეგ გესროლოთ. Oh, იმასაც არბალეტი აქვს. Aha, გავარტყით ერთი მეგობრებო. Дрозе გადატენე. Опа, თვითონაც გამარტყა. Эй, აუ, არ გაისროლა, თორე თავში ვადებდი. Кай. Карги, сатхар. Дайца, дайца, გავიქცეთ აქით. Соцავიდა ე. Сатхар წყალში აქით. Ай, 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 იქით გაიქცა? მოიცა, რახმებია, ეს კომენდატორი ბაზრობს რაღაცეებს და იმის ხმა აღარ მესმის, საით წავიდა. აი, აი, სატოც აქა. აი. მოდი ჯიგარო, მოდი. მეგონი უკანაცაა ვიღაც. აი, აი, აქ არის ერთი, ერთი იქით არის და მოკლედ ვერ გავარკვი, ესე იგი, საით წავიდე, რომელს ვესროლო. ახშენი გამარტყა. აი. ოუ, უკნიდანაც. კაი. დროზე. მოდი შე. აუ, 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 მოკლა. ე? კაი, მე გავიქეცი. მე გავიქეცი? მომზდევს, მომზდევს, მომზდევს. მომზდევს. Oh my god, სიცოცხლის მომატება მინდა მეგობრებო და გადავრჩები, ნუ მოკლედ გავიხედოთ უკან. არა, არ მოგზდევს. კაი, დროზე ხა სიცოცხლე, სიცოცხლე. ერთი ჯოხი მინდა, ერთი ჯოხი, ერთი ჯოხი. დროზე, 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 დროზე და კრაფტე. ხო, არ მომკლათ რა, არავინ არ მოვიდეს რა. მე მგონი გადავრჩები, მე მგონი მეშველება რამე. აჰა, ცოტა მოვიმატე. ეხა ცოტა შეიძლება რომ დავწნარდე. ისინი კიდე ჭუბობენ, ჯერჯერობით ვერ მოკლეს როგორც მივხვდი. ერთმანეთი, იმიტომ რომ კომენდატორი გამოაცხადებს და რომ ვიღაცა ვიღაც მოკლაო და მე მგონი ცოტა გააკლია. აჰა, აი ამ წამს მოკლეს. დანით. აი 72 გვაქვს სიცოცხლე, აი რაღაც სასწაულებრივად გადავრჩით, ის მეორე რო არ მოსულიყო, ნუ მოკლედ ჩვენ აქ დავიბრიდებოდით და სად არის? სად არის ეს ოხერიც? სადღაც აი აქ უნდა იყოს. ოპა. ოუ, დამიბლოკა. რაო, მე შემიძლია დაბლოკვა. აუ, დამიბლოკა და დამერხა. დამერხა, მომკლა. აი, ესე სრულდება მეგობრებო ყოველთვის. ჩემი თამაში, როგორც ხედავთ, ნამდვილად არ შემიძლია აი ამ ზიქალინგის თამაში, ნუ მოკლედ ეხლა დავიწყებ მეორე რაუნდს, იმედია მეორე რაუნდში ერთ კაცს მაინც მოკლავ და ძალიან მალე დაგიბრუნდებით. ვაგრძელებთ მეგობრებო თამაშს, ესე იგი. ეხლა დიდი იმედი მაქვს რომ ერთ კაცს მაინც მოკლავ, წინაზე ვერაფერი ვერ ვქენი. ესე იგი ძალიან ცოტა მაკლდა რომ მომკვდარიყავი, მაგრამ გადავრჩი. ეხლა კი მოდი აი აქ შევიდეთ. კარგი კარგი ადგილას გავჩდი როგორც მივხვდი, მაგრამ რა არის ეს? მოდი აი აქეთ წავიდეთ. წეს დაქ რაღაც, აჰა, ოთახები ხო? უნდა მეთქვა ოთახები უნდა იყოს და როგორც ხედავს არის, მაგრამ შიგნი რო არაფერია. ოპა, item crate. მოდი გავხსნათ, იმედია კიდევ არბალეტი. ოუ, ეს ძალიან მაგარია. აი ხა უყურეთ რას ვიზავ, მოიცა ეს დავაგდოთ აქ, ესეც აქ დავაგდოთ, ეს ავიღოთ, მოიცა ეს ავიღოთ ერთიანზე f-ით, ეს ორიანზე და აი ხა აი ორიანზე რაც მიდევს, ანუ აი ამ შუბით გავაკეთებ შვილდის არს და ნუ მოკლედ შორიდან ბრძოლაც შემეძლება, ასე რომ ნახოთ, ნახოთ რა შევძლებთ. აჰა, კიდე ოთახები, აქეთ არაფერი. ოპა, მოიცა, რაღაც მეგონა იყო. აი, არაფერი. ოპა, აჰა, ესენი არის ბანკების მოსამატებელი. ნახოთ, 15 გვაქვს და მოგვიმატა 15, აჰა. და გვაქვს უკვე 30 ფანკი. რაც გამოგვადგება, რომ გავაკეთოთ ესე იგი შულდის არის და ჩანთა, ანუ ჩანთა, იმიტომ რომ მხოლოდ 3 ადგილი მაქვს იმაში, რა ქვია, სამი ადგილი მაქვს რომ დავიკავო ხელში რამე რა, ანუ 3 მინუტი შემიძლია მეჭიროს და ჩანთას რომ გავაკეთებ, მე უკვე ჩაულებრივად დავიჭერ 4-ნივთს ან 5-ნივთს. აი ნახოთ ეხა აქ რეებია, ეს რა არის? აი რაღაც ჯანდაბა. ოპა, მოდი აი ამას ავიღებ, მენჩეკერს და ამით ვნახავთ მოთამაშეები სად არიან. აჰა, ახლო ახლო არავინ არ არის. აუ, მოიცა აქ გასაყიდია ხო, მე მგონი ნივთების აქ დგას სადღაც. აი იქ დგას. კაი, მოიცა,
აი ამას დავაგდებ აქ. ავიღოთ ეს, გავყიდოთ, წავიდეთ. მოიცა აქაც ნახოთ თუ არის რამე არაფერი. ეს გავყიდოთ. დროზე. და ვიღაცა მოდის. ვინცა მოდის მე მგონი. აი ეს ავიღოთ და უკვე გვაქვს 52 ფანკი აქ რადევს არაფერი. აი წავედით ეს ნახე აქ. აჰა. მოდი ესეც ნახოთ ბარემ აქ. დამავიწყდა შემოწმება. ეს არის ესე იგი სიცოცხლის მოსამატებელი? მოიცა ამით ნახოთ ვინმე ხوار არის ახლა მახლა არა. კაი, მოდი ეს სიცოცხლის მოსამატებელიც გავყიდოთ. რომელიც მოგცემს 20 ფანკს ხო, ვიცოდი. კაი. რაღაც სიარულის ხმები მისმის და მგონია რომ ვიღაცაა და ეს სიარულის ხმები არის ჩემი სიარულის ხმები და აი ეს რა, დადებილობები დევს. კაი, მეტი აღარაფერი არ არის აქ და წავედით. აქ გაზის გამშვები. ეს რა ადგილია ვაფშე, აქ არ ყოფილი ვარ. კაი. წავიდეთ აქეთ, ერთი სახლია, როგორც ვიცი აიქით, მოსახოვში. და წესით ვინმე უნდა დამხვდეს და ფანკების ხმა არის, ფანკების საით, სადღაც აქ არის ახლა მახლა, მოიცა. არასევით. აი აი, აქ არის. ხო, ბუზების ხმა არის, ანუ ეს სადაც გდია და მაგითი მივხვდი რომ სადღაც აქ იყო ფანკები. 102 ფანკი გვაქვს და airdrop-ის გამოსაძახებლად დაყენებული მაქვს 300 ფანკი, ანუ airdrop-ში იდება იარაღი და ის არის რა, ყველაზე კარგი ბრონი. ასე რომ 300 ფანკი მჭირდება რომ airdrop-ი გამოვიძახო და მშვილდი გავაკეთოთ, მე მგონი დრო არის, ერთი ჯოხი გვინდა. მშვილდი გავაკეთება დამავიწყდა. აჰა, ორ ჯოხს დავაგდებინებ, იმიტომ რომ მე ისრები მოვიმატო. დავკრაფტოთ ესე იგი მშვილდი. მალე. აჰა, ისრებიც მოვიმატოთ. ეს რა არის? ეს აძლიერებს. აა, ეროს ხო, აი. აჰა, ისრებიც გვაქვს და აი როგორც გითხარით, ეს მიზანი დაემატა. ზიქალინგში ყველა სასრული იარაღზე თუ ნივთზე დაყენებულია ესეთი მიზანი და აქ ჯერ არ ყოფილა, აი ამ სახლზე გეუნებოდით. ერთი სახლი დგას მეთქი, მოდი შეიძლება ვნახოთ. თუ არ ყოფილა, ხო, კაი, ავიღეთ რაღაცებს. ვოუ, არავინ არ ყოფილა. დროზე. გავხსნათ კიდევ ერთ ეს შუბი თუ ის არის? კაი, მოდი აი ამას გავყიდი მაშინ. გავიდეთ გარეთ, სად არის გასაყიდი? ოუ, სად არის გასაყიდი? მე მგონი აქეთ ხარისა აქ. ხო, აი აქ არის. გავყიდოთ 20 ფანკი. დროზე აიღე ჯიგარო. აჰა, 20 ფანკიც მოგცა და ავიღოთ ახლა ჩვენი შუბი თუ მშვილდი თუ რაც არის, გავი. შუბი უფრო. ხო. კაი, ხა ზევით ავიდეთ ნახოთ რა ხდება აქ. რეები გვაქვს და მე უკვე ქვევით ჩავალ. ჩანთას გავაკეთებ, სულ დამავიწყდა ჩანთის გაკეთება და მოკლედ რამე ისეთი კარგი თუ ვიპოვეთ, იმასაც ავიღებ ხელში დავიჭერ. ეს რა არის, კასტეტი არ გვინდა. აქეთ ნახოთ ესეც და მე სახურავზე ჩავალ, იმასაც ნახავ. აჰა. всё. ხა, აქ არაფერი. სახურავზეც არაფერი. ჩავედით ქვევით და გავაკეთოთ ახლა ჩანთა. ჩანთა, მაგრამ მალე დაიწყება მე მგონი. მოიცა. ნახოთ. ახლა არავინ არ არის. კაი, მოდი გავაკეთებ უცბად ჩანთას. ამისთვის დამჭირდება ესე იგი 3 ცალი ჯოხი და 1 ცალი ქვა. კაი, აჰა, 3 ჯოხი გვაქვს. დავაგდოთ ეს აქ. დავკრაფტოთ ესე იგი ჯერ რაღაც ცხრენი. ცხრენს ვეძახი მე, აი ხა ნახავთ, ძალიან გავს. აი ეს რაღაცა ცხრენს. აქედან იკრაფტება ჩანთა და ჩანთაზე უნდა დავკრაფტოთ შემდეგ 1 ცალი ქვა და მოკლედ გამოდის მე რე, აა, უი, ჩანთა მჭირდება, უცბად ბრონი მინდა, ბრონი მეკონა, ანუ ჩანთას რო დაკრაფტავ ქვაზე, შემდეგ გვაძლევს უკვე ბრონს. ასე რომ ამერია უცბად და კიდევაღამ ბრონი დაკრაფტე. კაი, მოდი ნახოთ ეხა სად არის ან ეს უნამუსოები, აიქით არის ვიღაცა, მოდი ცენტრისკენ წავალ, ცენტრი საით არის, აიქით არის ცენტრი. ცენტრისკენ წავალ, მანამდე გასაშიც რამე შემხვდება და მოდი ნახოთ რამდენი კაცი დარჩა ცოცხალი აქეთ, გავიდეთ. 2 4 6 8 კაცი დარჩა ცოცხალი, მეგობრებო და დანარჩენები რავი, ძალიან ბევრი იყო დახოცილი. აი აი, შენობა. მოდი აი აქ მივიტეთ. და შემდეგ წავალ უკვე აი აეროპორტი რო არის, ქუქუ აეროპორტი ქვია, ანუ კოშკი რო დგას, ვინც უყურებს ხოლმე ჩემს ვიდეოებს, ეცოდინება. აქ ნახო ეხა რა ხდება და მე წავალ აი აეროპორტში, მახე არისოს, ცოტა გვიან ნახე. მაგრამ მაინც, ვოუ, არავინ არ ყოფილა რამდენი მოთამაშე არენაზე და ჯერჯერობით არავინ არ ყოფილა აქ. კაი, არაფერი არ დევს საერთოდ. კაი. მოდი ნახოთ ახლა, აი ეს არც აქ არ დევს, კაი რა. ოუ, ჩაკუჩი. კაი, მოდი ახლა იმ ჩაკუჩს გავყიდი, მე მანამდე მოიცა ზევით ავიდე, ნახო იქ იქნება რამე იყოს, აქ არაფერი.
ავიდეთ ზევით, ეს არაფერი. აი აქ. ოუ, explosive runs. აი, წინაზე მეგობრებო, აი ამითი გაგვექცა ის ერთი მოთამაშე. რო გაიკეთა ეს სპრიცი და დაადო თავი. მოხია. კაი, გადავხედოთ აქიდან. მოიცა, აი ესეც ფანკები ავიღოთ. 155 მაქვს. მე მგონი მალე გამოვიძახებ ერთი ორი კაცი რომ მოკლა, თუ მოკალი. აი დროფსაც გამოვიძახებ. ახლო მახლო არავინ არ არის. ძალიან შორსა ერთი მოთამაშე. მოდი აი აქ ჩავხტეთ და გადავიდეთ აი ამ ხიდის მეორე მხარეს. ვიღაცა მოკლეს რაღაც ძალიან სასტიკად მე მგონი. როგორც ჩვენმა მოდერატორმა კი არა და იმან გამოაცხადა. რა ქვია, კომენდატორი ხო? კაი, ვაიმე, რაღაც ხმები ორმა გდება და აი ესე მგონია უკან მომყვება ვიღაცა. კაი. აი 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 ქუქუ აეროპორტი ის არის მეგობრებო, აი კოშკი რო ჩანს, აი ამ რაღაც ბანერის უკან და აი ხა მანდ მინდა რომ წავიდე, მანდ უეჭველი იქნება ვიღაცა ერთი კაცი მაინც, ასე რომ წავალ შევამოწმებ და იმედი მაქვს რომ ერთ მოკლავ კიდევაც, ასე რომ ნახოთ ნახოთ რა გამოგვივა. მოიცა, მოიცა, მოიცა. აქ. ვოუ, აფეთქდა რაღაც გული გამის. აჰა, ერთი კაცი როგორც გითხარით არის აქ უკვე. მოდი ნახოთ რა გამოგვივა. ოპა, დამინახა. გამარტყა. გამარტყა კიდე. კიდე გამარტყა. და რა დამიბნელდა თუ რა არის ეს? მოდი სპრიცი გავიკეთოთ და მოვხიეთ. გავიკეცით. ოუ, ენერგია არ მაქვს. ენერგია, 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 მალე, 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 მალე გავიკეცი. აჰა, ენერგიაც მაქვს და მოვხიეთ. ვიღაც ის ძალიან რაღაც სასტიკად ისრო და იმ შვილს. ასე რომ დროზე გავიკეცი, როგორც მივხვდი, რაღაც ასაფეთქებლებიც აქვს, იმიტომ რომ ერთი ააფეთქა უკვე. და მომსდევს, იმასაც აქვს, მე მგონი explosive runs და მომსდევს. ხმები მესმის. აი. კი. სად არის? მოდი, მოდი გიჟო. აი! შენი! ვაიმე! არა მეგობრებო, აი, თქვენი თხოვნით გადავიღე ერთი ვიდეო, არ გაწყენინეთ არავის, ვინც მიწერდა რომ ზიქალინგი გადაიღეო, მაგრამ როგორც ხედავთ, ნამდვილად ვერ თამაშობ, არ შემიძლია აი ამ თამაშის თამაში. რა ვიცი, შეიძლება იშვიათად გამოვიდეს ხოლმე. ვისაც მოგეწონათ, დალაიქეთ, დააკომენტარეთ და გააზიარეთ. ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგად.